გამარჯობა, ჩემო მაგიურო ტყუპებო. ეს არის თქვენი ასტროლოგიური გზამკვლევი 18-24 აგვისტოსთვის. მზად ხართ გაიგოთ, რას გპირდებათ ვარსკვლავები სიყვარულში, კარიერაში, ფინანსებსა და ჯანმრთელობაში. მოდი, დავიწყოთ, სიყვარული, კვირა იწყება ემოციებით სავსე. თუ ურთიერთობაში ხართ, შეიძლება მცირე გაუგებრობები წამოიჭრას, მაგრამ ნუ ინერვიულებთ, თქვენი იუმორი და სიმართლე ყველაფერს მოაგვარებს. მარტოხელა ტყუპებო, შუა კვირაში თქვენი მომხიბვლელობა ისეთ დონეზე ავარდება, რომ შესაძლოა მოულოდნელად მოაწყო რომანტიკული შეხვედრა. გახსოვდეთ, იყავით ბუნებრივი, რადგან თქვენ ხართ ნამდვილი მაგნიტი, კარიერა და ფინანსები. სამუშაოს მხრივ ეს კვირა სწრაფი ტემპით მიდის. 18-20 აგვისტო იდეალური დღეებია ახალი იდეების წასაწევად, თქვენი შემოქმედებითობა ყველას მოხიბლავს. შეიძლება ვიღაცამ სცადოს თქვენი იდეების მithვისება. დარჩით დიპლომატიური, მაგრამ დაიცავით თქვენი საზღვრები. ფინანსებში კი კვირის ბოლოს გელით პატარა სიურპრიზი, დამატებითი შემოსავალი ან მოულოდნელი დახმარება, ჯანმრთელობა. ფიზიკურად ენერგია საკმარისად გაქვთ, მაგრამ გონებრივი დაღლილობა შეინიშნება. მიაქციეთ ყურადღება ძილს, სუფთა ჰაერზე გასეირნებას და გარემოს შეცვლას. თუნდაც ერთი პატარა მოგზაურობა გაგათავისუფლებთ სტრესისგან. ტყუპებო, ეს კვირა გაძლევთ შესაძლებლობას, რომ გამოავლინოთ თქვენი ნამდვილი ძალა, გულით იყოთ სიყვარულში და თამამად იაროთ კარიერაში. თუ გჯერათ, რომ სამყარო თქვენს გვერდითაა, დაწერეთ კომენტარებში, მე ვიღებ სამყაროს ენერგიას, არ დაგავიწყდეთ ვიდეოს მოწონება და არხის გამოწერა, წინ უამრავი საინტერესო ასტროლოგიური პროგნოზი გელით.